საქართველომ რუსეთის ფედერაციას ევროსასამართლოში სახელმწიფოთა შორის დავა მოუგო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით, რუსეთმა საქართველოს წინააღმდეგ ადამიანის უფლებათა ევროკონვენციის 6 მუხლი დაარღვია. Მათ შორისაა მეოთხე მუხლი, რომელიც უცხო ქვეყნის მოქალაქეების კოლექტიურ დეპორტაციას კრძალავს. Სასამართლომ გადაწყვეტილება დღეს გამოაცხადა. Რაც შეეხება კომპენსაციის ოდენობას, მხარეები ამის შესახებ ერთი წლის განმავლობაში უნდა შეთანხმდნენ. საქართველოს მთავრობამ საჩივარი რუსეთის წინააღმდეგ სტრასბურგის სასამართლოში 2007 წლის 26 მარტს შეიტანა. Შეგახსენებთ, რომ 2006 წლის შემოდგომაზე რუსეთიდან ეთნიკური ნიშნით 130 ქართველი იქნა დეპორტირებული.